გინდა გაიგო როგორ დაიცვა საკუთარი თავი ძილის დროს. ხანდახან მიუხედავად იმისა, რომ გვძინავს საკუთარ სახლში, საკუთარ ლოგინში, უსაფრთხოდ და თბილად, შეიძლება მაინც იგრძნო შფოთი, მოუხერხებელი სიზმრები და უძილობა. ეს იმიტომ, რომ ძილში ჩვენი ენერგეტიკული ველი ღიაა და გარშემო არსებული ენერგიები მარტივად ახდენს ჩვენზე ზეგავლენას. ამიტომ აუცილებლად შეინახე ეს ვიდეო და ეს პრაქტიკა სცადე ყოველთვის ძილის წინ. ამისათვის საჭიროა უბრალოდ დაწვე სწორედ საწოლში, არ გადააჯვარედინო ხელფეხი და არ დაწვე პირქვე. ეს ხელს შეუწყობს ენერგიის თავისუფლად ცირკულირებას შენ სხეულში. შემდეგ დახუჭე თვალები და ყურადღება გადაიტანე სუნთქვაზე. რამდენჯერმე ღრმად ჩაისუნთქე ცხვირით და ამოისუნთქე პირით. წარმოიდგინე, რომ შენს გულში აინთო პატარა მზე, თბილი, ბრწყინავი და კაშკაშა. ყოველი ჩასუნთქვისას მზე იზრდება, ავსებს შენ სხეულს და ფანტავს სხივებს შენს აურაში. გრძნობ, როგორ ივსები სიმშვიდით და დაცულობის შეგრძნებით. ახლა წარმოიდგინე, რომ შენს გარშემო იქმნება დამცავი ენერგეტიკული სფერო. ეს სფერო გიცავს ძილში ნეგატიური გავლენისგან, შფოთვისგან და დაუპატიჟებელი ენერგიებისგან. მოიწონე ჩემი გვერდი და გაუზიარე ეს ვიდეო შენს ახლობლებს, რათაც მათაც ჰქონდეთ ჰარმონიული ძილი. გისურვებ ყოველღამით მშვიდ ძილს და მზიან დილას.